ეს კანონი არ არის რუსული. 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 Всё. ჩემი თავი დავარწმუნე, ესე იგი ხალხსაც დავარწმუნებ. მოგესალმებით, ვიწყებთ საგანგებო ბრიფინგს და საზოგადოების მაღალი ინტერესთან გამომდინარე, სურს გავაკეთო განმარტება თუ რატომ არ არის კანონი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ რუსული. პირველ რიგში მე მინდა მადლობა გადავუხადო ბატონ ბიძინა ივანიშვილს იმისთვის, რომ სწორედ მე ამირჩია ამდენი ყურმოწვრილი პარლამენტარისგან და მხდა წილად ბედნიერება სწორედ მე შევიდე ისტორიაში. როგორც ყველაზე ერთგული და ყურმოწვრილი პარლამენტარი. მადლობა. აი, კელი გავარჩი, დაარჩი, ბიჭო, მას გავარჩი, მაგას. ვაგზელეთ ბრიფინგს, ეს ყმა გამრთელდება, ჩემს გულს ვერ გაამთელებ ალეკვილისაშვილო. თუ ვაშკაცი ხარ, თვალებში ჩამხედე და ისე მეჩხუბე. შენ თუ ჩემს ნაღვლიან თვალებში ჩაიხედავ და კიდე ხელის დარტყმა მოგინდება, მაშინ ყოჩახ შენ ვაშკაცობას. ყოჩახ შენ ვაშკაცობას. ახლა რა შეეხება საკითხს, რატომ არ არის ეს კანონი რუსული? ეს კანონი იმიტომ არ არის რუსული, რომ ამერიკაში ეს კანონი უკვე დიდი ხანია არსებობს და ვის რა შეეზღუდა? აი გეკითხებდი, ვის რა შეეზღუდა ამერიკაში? ანჯელინა ჯოლი იბლოკება რამეში თუ ბიონსე, რომელიმე ქვეყნის აგენტია? დაისვენებს ეს კანონი. ვაგზელებთ ბრიფინგს, რომ ამბობენ დუგინს მოსწონს ეს კანონიო, ეს არის ის, რომ დუგინი სპეციალურად აკეთებს და ნავცე ცეცხს ასხავს. დუგინს ის ურჩევნია ენას კბილი დააჭიროს და თუ ქართველებზე რამის თქმა უნდა, ნებაი ნებოს ჩამობრძანდეს ჩვენს ქვეყანაში, დამიჯდეს ნებისმიერ რესტორანში და ყველა კითხვაზე გამცეს პასუხი. ყველა კითხვაზე გამცეს პასუხი. დიახ, მეგობრებო. მე დარწმუნებით შემიძლია ვთქვა, რომ ეს კანონი არ არის რუსული. არც ამერიკული, არც კანადური, არც ევროპული და საერთოდ ეს კანონი არ არის. ეს არის უბრალოდ ფურცელი, რომლის გამოც იმედია კიდევ არ დამარტყავს საერთოდ. აი, ბოტო, გადი ბიჭო, გადი, გადი, გადი. ვაგზელებთ ბრიფინგს. მე მინდა გაგაფრთხილოთ, რომ მე ვერ შემაშინებთ მსგავსი პროვოკაციებით და თავდასხმებით. მე საკმაოდ კარგად ვარ მომზადებული. მე ავიყვანე პირადი ტრენერი, ბატონი ოლეგ პეტროვი. საბრძოლო სტილს ქვია ბელაია გარიაჩკა. ასე რომ მიფთხილდით. ვაგდელებს ბრიფინგს. მე შემიძლია დავიფიცო, რომ ეს კანონი არ არის რუსული. და თუ ვწდები და ეს კანონი რუსულია, ღმერთო რამე ნისანი მომეცი, რა ვიცი, მე ვეძებ. აი მე და ადი დავიფიცო ამ რუსეთუმე ზა. ღმერთო, ასეთი ნისანით არ მithოვია. სენტვის. მომაიში. ზენკი აღარ. დამელოდები. ზამე არ ვიცი. ზამე ფა. ენი მოსვლა, ისა მოსვლა, ო მია. ენი თება, საფრანტამი.